საღამო მშვიდობის ლოტოს მოყვარულო, კიდევ ერთი საღამო დილით სიცხე, ახლა წვიმა, მოკლედ დედაქალაქში ასეთი ამინდია, ახლა იმედია რომ ჰაერიც ცოტა წამოვა და ნიავიც დაუბერავს. ჩვენთან არც ნიავი გვაკლია, არც მზე გვაკლია, არც კაკე განწყობა და არც მოგებები გვაკლია. ლოტო 5.35 ოქროს ბურთი საქართველოს ეროვნულ ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე იწყებს თავის მორიგ სვლას. მეგობრებო, 1983 წელს დედამიწაზე დაფიქსირდა ყველაზე დაბალი ტემპერატურა. ნუ რაც განვითარებული ამბავი მოხდა, მას შემდეგ მანამდე არ ვიცით, მოკლედ ანტარქტიდაზე ერთ-ერთმა სადგურმა დააფიქსირა 89.2 მინუსი ტემპერატურა. ეს იყო ყველაზე დაბალი ტემპერატურა და აი სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ მეგობრებო, ლოტო 5.35 ოქროს ბურთი საკმაოდ ცხელი 2465 ტირაჟი, 155 000 ლარზე მეტი თქვენი ჯეკპოტი და 34 000 ლარზე მეტი არის თქვენი მეორე კატეგორია. აბა, ნახოთ ამ ორშაბათს საღამოს რა მოხდება. 3 2 1, დავიწყეთ ლოტოტრონ. ანტარქტიდაზე ყინვაა, ხოლო ჩვენთან გაახურე და ძალიან მაგარი ბურთები ამოყარე და ჩამოყარე, რომ ბევრი მოგებული გვყავდეს დღევანდელ გათამაშებაში. აბა რა? აბა შეინძი ცვალებადი მიმართულების ქარი. საკმაოდ ძლიერი სიჩქარის და ვნახოთ, ხუთი აუცილებელი ბურთი გვექნება ყველა ვარიანტში და იქნებ, ჰა? აღარაფერს აღარ გეუნები, რა ვიცი. გეტყვი და არაო, არ გეტყვი და მაინც არაო და ამიტომ აღარ გეტყვი. 10-იანი არის პირველი ბურთი, 2465 ტირაჟი გაიხსნა და ის გახსნა 10-იანმა, 10-იანი, არ იშვიათად არ მოდის ხოლმე, იმედია ბევრი თქვენთაგანის ბილეთში არის 10-იანი და მეორე ბურთი რომელი არის, აბა ვნახოთ, იმედია ესეც იქნება თქვენს ბილეთში შემოხაზული. დედა რა ბრძოლა მიდის? და გაიმარჯვა ამჯერად 25-მა. 25 არის მეორე ბურთი, 10 და 25 უკვე გვაქვს, მესამეს ველოდებით ახლა. და მესამე სწრაფად გაიმარჯვა მესამე ბურთმა და შვიდიანი უნდა იყოს. კი ბატონო, შვიდიანიც არის ჩვენთან დღევანდელ საბოლოო კომბინაციაში და მეოთხე ბურთიც მესამეს მოჰყვება ხოლმე ტრადიციულად შვიდიანის მეზობელს ახლავე გავიგებთ, ნახოთ ვინ იქნება ეს ბურთი თუ რა ბურთი იქნება. აბა, აბა. 20 ყველა ვარიანტში. 28 არის ბოლოს წინა ბურთი და ვნახოთ როგორ დაასრულებს ჩვენი ლოტოტრონი დღევანდელ გათამაშებას. აბა, ოქროს ბურთი არ გვაწყენს, არ გვაწყენს. არა. დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ და 20 რომელი? 22. 22 არის ბოლო ბურთი, 2465 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია და უნდა გადავიმეოროთ, რა თქმა უნდა წავიდა 10, 25, 7, 28 და 22. 10, 25, 7, 28 და 22. ამ დროს შედეგების დრო არის და ლოტო.ჯი რეკავს ხოლმე რომ ჩემი გამოცხადების დროაო და გამომაცხადეთო. კი ბატონო, ლოტო.ჯი გაცხადებთ, ლოტო.ჯი, აი გამოგაცხადეთ. არა, რაღაცები დავამატო კიდე, ლოტო.ჯი, ლოტო.ჯი. ვამატებთ რომ ძალიან მაგარი საიტი ხარ და თუ შენ საიტს ემეგობრება ადამიანი, ის გართობასა და მოგებაშია. ასევე ონლაინ ბილეთების შეძენაშიც არის ლოტო.ჯი-სთან ერთად. აბა, ახლა მოგწონს დღევანდელი რეკლამა. დიახ, ახლა მოსწონს დღევანდელი რეკლამა და ვნახოთ აბა ჩვენთან 2465 ტირაჟის საბოლოო შედეგები 769 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და ორ ნაწილად გაიყო შესაბამისად ფონდი. ასეთი ამბავი იყო დღეს, მე ოთხშაბათს დაგიბრუნდებით, აბა ყველას მოგება.